სოფელ გურიანთაში აჭარის უბნის მოსახლეობა უგზოობას უჩივის. პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში მოსახლეობა მუნიციპალიტეტის გამგეობის წინ მასშტაბური აქციის მოწყობას აპირებს. როგორც აჭარის უბნის მცხოვრებნი აცხადებენ, უგზოობის პრობლემა მათ უკვე მრავალი წელია აწუხებთ. მიუხედავად პერიოდულად ჩატარებული გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებისა, უამინდობისას ქვიშას წვიმის ნიავარი რეცხავს და ქუჩაში გამოსვლა და გადაადგილება შეუძლებელი ხდება. უჭირთ ტრანსპორტირებას. არ შეგვიძლია რომ მეზოკარში გევიდეთ და ჩვენ კარგად გევიაროთ ან საქონელი გავდენოთ არ რამე ვითხოვთ კომისიას თუ კი რამეა ჩვენს მიმართ გამოყოფილი ჩვენ გზას მოახმაროთ თუ არა და ჩვენ სამიტინგო იგი შემუშავებული გვართ ჩავალთ და თავრობასთან მიტინგს ჩავატარებთ. აქ ხრეში არ ზეიკავებს უნდა კინაბეტონი დაბეტონება და გზის ამოყვანა. ვთხოვთ თავრობას გაითვალისწინოს და გაგვიგეთო გზა. ყველა მისის ჩვენი მდგომარეობა არავის არ ყურადღების მოქცევა. მიუხედავად ამისთვის გასული წლის მთელი წლის განმავლობაში მყავდა დედავატყოფი. ერთი სამი გზობა გამოძახილი სკორი ვერ მოაღწია ბინამდე და გადავიყვანეთ პაციენტი 9 კილომეტრზე მეტი აქვევით ხიდს ვეძახით, ხიდის მდგომარეობამდე ხელით მოგვიწია მიყვანა. დღესაც ახლა იგივე პრობლემები აქვს, არც ტრანსპორტირება არ არის, აი რაღაცა ვითომ ამით წაგვახალისენ, ამან ვარესი გამოყო ყველა დღე გვიწევს ყველა წვიმობაზე, ლაფატკით თოხით მუშაობა რომ თრათ არ წაილეკოს და ეზოები და ზაბორები არ წაგვარ. ბაღნების სკოლაში დასუფთავებულ ბაღნებს გაგზავნე და ამოთათხნილია მოულიე. კარნაო გააკეთეს და მე სასაფლაოს გაკეთება ამინდა სამფეხა რომ წამოვდე და ჩავარდი აქა ზედა მარტო მიწის საყრა უნდა მეტია ფე აღარ უნდა კაჭკებით და იმით კილომეტრ ნახევარში რაფთან დაგახვით რაფს მომწევე ჩხუბებით თუ გინდა წამეიყვანო ვერა მეიყვან რაფს აქზე ხიდეზე მაინც გამოვდეს წყალი ადიდება და იმის ქვეშინია რომ ბაღნები არ წაგვართვას და თუ რამეს მოხხედავთ მადლობელი ვიქნებით ჩვენ სოფელ გურიანთის რწმუნებულს ბახვა კვერღელიძეს დავუკავშირდით. იგი იმ დროისათვის მუნიციპალიტეტის გამგეობაში შეხვედრაზე იმყოფებოდა, თუმცა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი მაინც გააკეთა. უბრალოდ უამინდობამ შეგვიშალა ხელი, ყველაფერი გაანგარიშება გაკეთებულია. კონკრეტულად შემიძლია დავასახელო უბნები, სადაც გამზადებულია გზა, ასე ვთქვათ, მოსახრეშად, მაგალითად აჭარის დასახლებაში გაკეთებულია სანიაღური არხები, უამინდობის შედეგად გადაიდოა სამუშაოები უმნიშვნელო დროის რაოდენობით, დროის უმოკლეს ვადაში დავიწყებთ მოხრეშვას და ყველაფერი ის რაც გათვალისწინებულია და არის გასაკეთებელი აუცილებლად გაკეთება. აჭარის უბნის მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისაგან მათი მოთხოვნის შესასრულებელ ქმედებებსა და დროულად რეაგირებას ელოდება.